چون داوبرو دید پیدا پیدا ترشی تینه خیده شلیه چون استوماری عمره ولی سبیست زوری سعیم شد و بیسا سعیم شد و بیسا تینه تاوری پروکوروری زاویدا مطلع رادسودیه رو مارگو پیل خرده کوتاهی سیز برند تاوری پروکوروری کدات که رامدینی متوجه این سنبیلی کاختارم تاوری پروکوروری پیروی موادگیله لشناتشلی شویلیت میتیست کانس خدمت بدات زرد کنست خست کویترم رودسات اخال پروکورور تاوی سیکوندیت مودیس بونه بریویرو ویگت سبی تاوی بن تاون دوباس ارثی گوندی شگنید ام خلاص خواب باسیت لوا پرسونه بیست خم زوان لبی شد سوارم من تلی گوندی اون داشت سوال زانو بیلا شویلیس پارت خالدی چناتشلی با کولیس خم بتا خم زوان لی پست بیدن اسب خوا آدمیه نبیست اسواسات خورا گرچه از گلیس خوب داریم می‌دونم نم از پرینسپولات خودش خواه گنده بیاریس اسه چانس ترس خواهم که دست خدی دادم. اما پرینسپولی ارتم ارتم تاورو بیس. کی ارتم تاورو بیس. آخه آخه لیاقتی خمر خمر دام موسو آخه لیس. پارتی بیار مودیان پروکوراتورش. داوید خو تاکه. پارتی پلیتیکوری نیش نی تاری نیش نبیم پروکوراتورش. پلیتیکو سبیس هر تو تارونا مشابه پروکوراتورش. می‌دونم از اما استان گفته چه آرایش رو می‌رتگی بوده خرتگی و پلیتکوری گوندیستی اخشه تارمش تارمک نیلی اسوری به شمات گلوبام تاوری پروکوراتوریس مگرام کامو دیناری خلا پریتند رات هم ارتدیس کن ول باش که خانه شکته بودم و فکر کردم اخلاق نچون نزد داویت قتل برگیرم آچی که ایمی تو داوید رو دایگالا خالد خو نورا خدات تا آرستیوس لیک نباز آتش بالاشیل چه پلیتیکوسی تلاشان از لشیلیس پلیتیکوری تارسولدن موفیده پروکوراتورشیانو اس دامیانه بی اخلاق زه اس مرتبات نویت خود پلیتیکاشی موفیده ایسیم تارسولیت میره خو پلیتیکاش تا میره ایسیم دابروندا که میره ایسیم دابروندا سانورتال دامتا سرکتور افشی رو گرسمانه ده مشاو دام تا ملاشه سکات هوری بگم استیلی با اکس دام شد خوشی اسم اصلا دو تاریخ بودم اگر می پیکرم انو پرس خلاده مدیس اخالی گوندی دیگه اخالی ریتیک ایده ایس هاریس همه سیستوری رو دیست مدیس اخالی متواری پروکوروری ایس هاریس لوگیکا ایس هاریس کانونیس لوگیکا ایس هاریس چولو بریوی ساد متزریا اساسه چون لبریوی آمباویارم رو دست مودیس تاور کی پروکورور زیر تزریا سامینیستروی بذ تزریا مگرام چون اونا گاوارت صلوا تاوت اسرم موادگی لبی ترین کانس خدمت باستی اختا ادزلمن ساشوال باس مینیستر سمعالی تا ترویت ساخلی مینیستری اینیش نبا رو من تاوت میخوانم سایس پیروالیر گلی ساره خب بیروکراتیا ساره خب تو چین اونی کپسرت کنند مگرام مس نامدولا دخبا پیروال گل اس پرو خم مس تاوت گیت خت هر مخصوص تاوت پروکورور تند کامش ربیت کانوش یش چنان برال تار مخصوص تار پروکورور زیست اسیبسال دبتواره مگر ما میسمی و خداوت اصلا بونه بری پروتکسیار و دسته تاری پروکوروری مودیس ماسونا کنده ساشوالی برام داغ کمپلکتوس تاری پیرویلی رگولی که دوست خواهم پسر خیلی خواست تونتا پروکوراتوریشم تخوشه ای که دوباره مودیس ات کنی کیت خد پروکوراتوریشم تخوشه میفکر پرو مسئولیم خالو تار گل سرنا شه خواست تا پیروان ریکشیم تار گل سرنا شه خواست پرو میاد تا سه چه گزلو شه گزلی آن وقت خود تاری آم با ویرات چه میسازد پروکوراتوری شه خلام دم خود سریسیس رو می تان سه مرتی به نظر رود کرد، آمبابی خو استی خو پیروی اکنون ریشم دکش ویده آتیا تصویب تصادیواری دوبل آمبابی بذه مات شوریس پروکوراتوراشی چالبشی کامودزی بول دوبل ساکمه بذه آنو آرام خلودیم از روموزت سه طرف پریارم مختار آدری آرام دیم از روموزت سیکو کامودزی بام مگر مدام میانی بیاره نیک ما کپیل دایت خو خلا خال کامودزی بس است چی امسا چی وار ما ایم از روا تا شم تک ایگو پروکورور دایت سر روموسی نقد کرد پیرو بیت رود کرد خالی رژیمی و ایراکسیسیا شما ایستوره تیم پروکوروری چه تریس پونزه مانت کارم چون اخبار قطع خال رژیم شکایت او دیوارت رگوری کنه با ایس خالی رژیمی آنو پروکوروری کنه با مکاتری دا ایس پرتنسیه بیاد سکون دامو برچه وس که دامو برچه وس ات رو پروکوراتور آرموشه و دکامار تولد درس و پروخیستی گفته با او پرو مکاتری دیانا مسجد یک ایت خارو بی خدسه بستایی چهرن آنو آخر رژیم راست کنی است. آر بیت راست نیست راست کاتری و پروخیستی و پرو اون تونی آر بیت از آخر پروکوراتور آخر پروکوراتور. خو از دلیان سوبیکتوری تیانده ببی. خو پرو مکاتری چه متر قطع سریت کن توی خوار قطع شیل باید باس. از اوت کاترم او پرو میتادون دایی خو است داد سولیسیت قصیت قصیت کانونی بید رئیس هکم دخته بوده ارتیدا میوره. اوندا مختص او پرو مغالی خریس خیس کنترلی قلا سکمیست در مایه باس. چه میساز روی تاوری پروblem ایسی خو قلا زدی پروblem ایسی خو پروکوراتورش هم ارتدیس کن ولو باشی رو کنترلیس مکانیزمی خو مشلی. دمت قرار مغالی تیت وقت سن اسمارت او ویرتوال را در میت کنس. دستورت کو مشلی کنترلیس برالیار و دست س ات کنده سه چواری سه ات کنده گیت زیر بود گانس خیلی بود. خو مگه بیخ خدا تاور پروکورور تا دامیان موفیده رو میذارم سرکتور بشی مشاوب تزوکادت آرچک بلشولی ویت اخالی کادریکیاره ری سامست. شاید باید خصوص کتیسی شاید باید آرتی خصوص نخود تا ولی دوتا مالی نبیس گانوی تر بس. آمگاه دست خدیدن چانس رو مکتیسی کنبا ایم خلودم خلودی می‌دونم.
რომ მას აქვს შიდა სტრუქტურული, შიდა ინსტიტუციონალური გამოცდილება და ზუსტად იცის, როგორ მუშაობს ეს საათის. იმედი ვიქონიათ, ახლა დანიშნვის პირველ დღესვე, ნუ იქნება სკეპტიკოსები, პირიქით მას მიულოცოთ უნდა ეს დანიშნვა და იმედი გამოვთქვათ, რომ გაცილებით უფრო სწრაფი, ეფექტური იქნება მისი საქმე. მის სახელთან არის ცოტა უხერხული საქმე დაკავშირებული მერის თანამშრომლობის დაკავება. ეს არ არის ასე, ეს არის ამბავი, რომელსაც ყვება ნაციონალური მოძრაობა და რომელიც გავუტანჩინე, არასამთავრობო ორგანიზაციებმა მაშინ რაღაც გამოაქვეყნეს განცხადება და თქვეს, რომ მაშინ ფინანსური პოლიციის, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი ბატონ ფარცხალაძეს და უთხრა, რომ ნატოს გენერალური მდივანი, როდესაც იქნება საქართველოში, მაშინ დააკავეთ ეს ადამიანებიო. ეს არ აქვს არასამთავრობო. არა, რომ პროცედურები არ წარიმართა სწორად სამართლებრივად. ამაზე აგიკამათებით, მე ამაზე გეკამათებით. ეს არასამთავრობო ორგანიზაციამ და არანაირმა ნაციონალურმა მოძრაობამ. მე ამაზე არ ვკამათობ, პროცედურები წარიმართა სწორად თუ არ წარიმართა სწორად. მე სხვა რამეზე ვკამათობ, რითიც თქვენ დაიწყეთ ზიანადება. რომ ეს უკავშირდება ფარცხალაძეს. ეს რომ უკავშირდება ფარცხალაძეს. მისმა სამსახურმა ჩაატარა. ზუსტად ასეთი წარმატებით ჩვენ შეგვიძლია ეს ამბავი დაუკავშიროთ ნოდარხადურს, რომელიც იყო ფინანსთან იმ მომენტში და ეხლაც არის ფინანსთან მინისტრი, ასევე შეგვიძლია დაუკავშიროთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც კიდევ უფრო დიდი ხელმძღვანელი იყო იმ თავების. ეს არ არის სწორი. ქვენ უნდა დაუკავშიროთ მოსთხოვოთ პასუხი და ასე შემდეგ. კარგი, ბატონო. სწორი, ამას ჭირდება დაკიცება და არ არსებობს ესეთი რაღაცა ვირტუალური ბრალები, რომელსაც ადამიანებს წავა. კარგი, ლექსო ჭიკაიძეზე, ალექსანდრე ჭიკაიძეზე მინდა კითხოთ ირაკლი ღარიბაშვილის თქმით. ალექსანდრე ჭიკაიძე, როგორც პოლიციის თანამშრომელი რუსთაველის გამზირზე იმყოფებოდა, ის მაშინ მუშაობდა სამინისტროში, 26 მაისს ასრულებდა თავის მოვალეობას, ეს მასაც არ დაუმალავსო და ჩვენ ძირითადად კითხვები გვაქვს დამკვეთებთან იმ დარბევის და არა დამბრბევე როგორ არის დამარბევლებთან. აქვს თუ არა, აქვს თუ არა თქვენ ამ მომრჩევლებს უფლება იცოდნენ რას აკეთებდა დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი 26 მაისს, იმიტომ რომ თქვენს გააკეთეთ განცხადება და თქვით, რომ ასეთი ადამიანის დანიშნა ყველაზე საუკეთესოდ მეტყველებს ჩვენს ხელისუფლებაზე, რომ ჩვენ არ ვებრძვით იმ ხალხს, რომელიც ცხოვრობდა და მუშაობდა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. ცოტა არასერიოზული განცხადება ხომ არის? აბსოლუტურად არ არის და აბსოლუტურად არ ვიზიარებ არც ერთ თქვას. თქვენ იცით რას აკეთებდა და ჭიკაიძე 26 მაისს. ისე როგორც არის ამ ადამიანებმა, რომლებიც ბრალს უყენებ. არ დაინტერესებულ ხარ? დავინტერესებულ ვარ, აქ რო გეყოლებათ ჭიკაიძე, თავად დაუსვდეს შეკითხვა. მომრჩევლს დიახ, თქვენს კითხვაზე პასუხი არის, რომ დიახ, აქვს უფლება მომრჩევლს, რომ ეს იცოდეს, სრული უფლება აქვს და შესაბამისად თქვენ იმიტომ არსებობთ ჟურნალისტები, რომ მას ეს კითხვა უნდა დაუსვათ. თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ გაქცევთ პასუხს? მე მქონდა ეს კითხვა და მე ეს პასუხი მივიღე. როგორც არა როგორც ამომრჩეველმა, არა როგორც ამ შემთხვევაში პარლამენტმა, რომელმაც ხმა მიიღეს ამ თავრობას. აი დანარჩენი თქვენ თვითონ კითხეთ და მასთან გაარკვეთ. ახლა ჩემთვის მე ხო მაგრამ კიდევ ერთხელ ჭიკაიძის ურთიერთობა ხომ პერსონალური ურთიერთობა არა, ეს არის ერთი ინსტიტუტის და მეორე ინსტიტუტის ურთიერთობა და ამიტომ ასა ინტერესს. არა, ამიტომ არის საინტერესო, სწორედ რომ მან თავად გასცეს ამას პასუხი და არა მე. მაგრამ თქვენ ისთვის აგირჩიეთ პარლამენტში, რომ თქვენ ახლოს ხართ და დაინტერესდით. მე მე ამირჩიეთ თქვენ პარლამენტში, რომ მთავრობას გამოუცხადონ ნდობა, არ გამოუცხადო ეს ნდობა და შემდეგ გავაკონტროლო ეს თავრობა. ჩვენ გამოუცხადეთ თავრობას ნდობა და აუცილებლად მას გავაკონტროლებთ. დღეიდან და ლექსი ჭიკაიძის გამოცდა და კონტროლი პარლამენტის მხრიდან. კი ბატონო, რომ აღმოჩნდეს, რომ ის რომ აღმოჩნდეს, რომ ის მონაწილეობდა და იქ რასაკეთებდნენ პოლიციელები, ჩვენ ვნახეთ კარგად, რომ აღმოჩნდეს, რომ ის არის ერთ-ერთი მონაწილე იმ პროცესის და ჩართული იყო ამაში. ჯობდა მანამდეც გაგვეკონტროლებინა, ხო პრევენცია ისთვის არსებობს. თუ კი ეს ასე აღმოჩნდა, ეს ნორმალური იქნება, რომ ვანო მერაბიშვილი არის მარტო დასჯილი, ხოლო მონაწილეს შინაგან საქმეთა მინისტრად ნიშნავს ეს მთავრობა. რომელიც მოვიდა ასეთი ლოცვებით ხელისუფლებაში. როგორ არ შეიძლება? ეს არ არის ნორმალური, მე ამას ბევრჯერ მითქოს, იგივე პოზიციაზე ვრჩები, ვანო მერაბიშვილის მიმართ ამ საქმეზე ბრალის წაყენების მომენტიდან მე ბევრჯერ გავაკეთე განცხადება, რომ არ არის ნორმალური, არ არის სწორი. ეს ერთ-ერთი თემა იყო, რაზეც მე პროკურატურა მაშინ გავაკრიტიკე, რომ 26 მაისის ბრალდებით მხოლოდ ვანო მერაბიშვილის ის. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს პოლიციელებს. მაგრამ ეს აუცილებლად ნიშნავს იმ ადამიანებს, ვინც ხელმძღვანელობდნენ იქ ადგილზე ოპერაციას. იმიტომ რომ ეს ადამიანები ზუსტად ისეთივე დოზით არიან პასუხისგებელი, შესაძლოა უფრო მეტითაც კონკრეტული სისტემით ხომ არის ხო? დავასრულებდიან ხო ბოდიშებს? კარგი. იმიტომ რომ რაღაც კვალიფიკაციას ვაკეთებ ხო კონკრეტული ბრალის, რომელსაც ადამიანს უყენებენ.
ამიტომ აუცილებელია რომ გაირკვეს ვინ იყო ადგილზე ოპერაციის ხელმძღვანელი, რა როლი აქვს ამ ყველაფერში და მისი პასუხისმგებლობის საკითხის უნდა დადგეს. მე ეს მითქვამს შიგნითაც საუბრების დროს ამ თემაზე, მე ეს მითქვამს პრემიერისთვისაც და მე ეს მითქვამს საჯაროდ. ძალიან ბევრჯერ იმ დღიდან რაც როდესაც ამ თემაზე მოხდა ბრალის წაყენება იმენშუს. ამიტომ დღეს იგივე პოზიციაზე ვარ და ეს ასე არ შემიძლია. ის რომ არ გამარჯობდა რომ დასრულებულიყო ამ თემაზე გამოძიება და იმერ შემდეგ დანიშნულიყვნენ ისეთი ადამიანები რომელსაც შესაძლოა ვიღაცას ეჭვი გაუჩნდეს რომ რაღაც მონაწილეობა ჰქონდა ამ პროცესთან. ხო, აი თუ დამასრულებდით ზუსტად მომდიოდი. ჭიკაიძე იყო, ჭიკაიძის როლი რა იყო, როგორც ჩანს ეს არის გარკვეული. აყოსხეში იმ დოკუმენტაციიდან გამომდინარე და იმ პასუხებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ მივიღეთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, თქვენ მეტი გჭირდებათ, ეს უნდა გაარკვიოთ თავად ამ ადამიანებთან, როგორც ჟურნალისტებთან. გამოძიების დოკუმენტაციას გულისხმობ, რაც შეიძლება რომ პარლამენტის წევრმა ნახოს. არის ნაწილი, რა თქმა უნდა, რაც საგამოძიებო ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენთვისაც არ არის ღია. მაგრამ რაც ხელმისაწვდომია და მისი სინახო შესაძლებელია, იქ ეს ადამიანი არ ფიგურობს. მეორე და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. იცით რა არის თავი რატო დაახსენე მეწაღა ნაციონალური მოძრაობა ნაკთან დაკავშირებით, ნაკის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით. და ეს იგივე არის აბსოლუტურად ამ შემთხვევაში. საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი და როგორც ჩანს უმრავლესობა მიეჩვია 9 წლის განმავლობაში იმ თეზისებით აზროვნებას, რომელსაც მას მუდმივად ეუბნეოდნენ და თავში უდებდნენ. რას გულისხმობ? არავის ბრალდებას არ უყენებ. ეს უბრალოდ სამწუხარო რეალობაა, რომელსაც მე ყოველდღე ვხვდები. საქართველოში 2004 წელს კოლექტიური ბრალი წაუყენეს საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს, 15000 პოლიციელს, რამოდენიმე 1000 პროფესორს უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. კოლექტიურად დაადანაშაულეს ისინი რაღაცა ვირტუალურ დანაშაულში, რასაც ერთ შემთხვევაში ერქვა მექთამეობა, მეორე შემთხვევაში ძალადობა, მესამე შემთხვევაში კიდევ რაღაც სხვა და ყველა გაუშვეს. ჩვენ ამას ვებრძოდით. და მე ამას ვებრძვი დღესაც. და არავითარ შემთხვევაში არც ერთი წუთით არ დაუშვებ, რომ დღეს იმ ხელისუფლებაში, რომლის წარმომადგენელიც მე ვარ, ისევ დაიწყოს კოლექტიურ ბრალზე ლაპარაკი. ის, რაზეც დღეს საქართველოში ლაპარაკობენ ლექსო ჭიკაიძესთან დაკავშირებით, ზუსტად ამ იდეოლოგიის გაგრძელებაა. თუ ადამიანი მუშაობდა, სუნთქავდა და არსებობდა ნაციონალური მოძრაობის დროს, ეს არნიშნავს, რომ ასუნთქი ის რომ არ გახდარიყო შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატი. რა მნიშვნელობა აქვს? არა, როგორ არა, აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ის იკავებს ძალიან მაღალ თანამდებობას. მასთან დაკავშირებით ყველა პოლიციელის პასუხისმგებლობას? მე ითხოვთ თქვენ ყველა პოლიციელის პასუხისმგებლობას, ვინც 26 მაისს იქ იყო. არა, ის რომ არ ყოფილიყო კანდიდატი, ხო, რიგითი პოლიციელი, ქალბატონი, რიგითი პოლიციელი იყო იქ. დღეს აღარ არის რიგითი პოლიციელი. არა, არა, ამას არ ვკითხო. ამიტომ, რადგან ის მინისტრი? ერთი წუთი არ მოგისმენთ. ერთი წუთი კონკრეტული კითხვა მაქვს, ძალიან მარტივი. ითხოვთ თუ არა თქვენ, როგორც საზოგადოების წარმომადგენელი, ყველა პოლიციელის დასჯას, რომელიც 26 მაისს იქ იყო. არა, 26 მაისში ვინ არის დამნაშავე, ამის გარკვევას ვიწყოთ რიგითიდან დაწყებული. ანუ რიგითების დასჯასაც ითხოვთ ყველა პოლიციელის, რომელიც არა, მე არაფერს არ ვითხოვთ. არა, როგორც არ ვითხოვთ, სასამართლომ და გამოძიებამ უნდა გაარკვიოს, ვინც მონაწილეობდა იმ ოპერაციაში. დამკვეთი იქნება ეს შემსრულებელი. და ჩემი აზრით გამოძიება უნდა დაინტერესდეს და როდესაც ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც იქ იყო, არის კანდიდატი შინაგან საქმეთა მინისტრობის და უკვე შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩემი აზრით, უნდა დაინტერესებულიყვნენ რა დოზით მონაწილეობდა ის ამ ოპერაციაში. და მაგაზე ხო გიპასუხეთ უკვე? კი ბატონო, მიპასუხეთ. ხო გიპასუხეთ უკვე, რაღაცნაირად მაგაზე ულაპარაკობთ. ჩვენ სხვაგან წავედით, ხო? მანამდე გაირკვა ეს. მანამდე გაირკვა. თქვენ ლექსო ჭიკაიძის გვერდასახელი გაიგეთ იმ დღეს, როდესაც ირაკლი ღარიბიშვილმა ის დაასახელა. მე რამდენიმე დღით ადრე ვთქვი, რომ ჩვენ უკვე ვიცით ვინ არის კანდიდატი და მიმდინარეობს მსჯელობა. ერთ-ერთ პირდაპირ ეთერში ვიყავი, სადაც მე ვთქვი, მაგრამ მე ხარასაძეს ვლიქნა, მე რო აქ დავიდოდი, გვარები ვიცით, რომ საერთოდ არიცნობდით, საერთოდ არიცნობდით ქალბატონ, თქვენ თქვით, რომ საერთოდ არიცნობდით ამ ადამიანს. მე ვთქვა თუ ნაცნობობაზე. ან თვალდახუჭულიენდობით თქვენას ირაკლი ღარიბიშვილს? ლექსო ჭიკაიძეს თუნდაც. ლექსო ჭიკაიძეს თუ არ მიმიცია. ის კონკრეტ ეს თქვენი შეცდომაა კიდევ ერთი ძალიან. გასაგებია თავრობას უცხადებ დობას, მაგრამ ეს თავრობა ხო პერსონებისგან შედგება. თავრობას არ უცხადებთ, არც ეგ არ არის სიმართლე. ჩვენ ხმა მივეცეთ ირაკლი ღარიბაშვილის თავრობა. ვიცით ეს რომ თქვენ მას უცხადებთ დობას. ანუ არ არის მისთავრობა. არ არის თავარი რომ იცნობდეთ ყველა მინისტრს. თქვენ თქვით რომ საერთოდ არ ვიცნობდა, საერთოდ მომწონს თუ არა, ამას არა აქვს მნიშვნელობა. ანუ მე მომწონს და მიყვარს ჩემი პირადი მეგობრები. ლექსო ჭიკაიძე არ არის მეგობარი ნამდვილად, მაგრამ მინიმუმ ხომ უნდა იცნობდეთ. ანუ თქვენ თვალდახუჭული ენდობით ირაკლი ღარიბაშვილს და მთელ პასუხისმგებლობას მას კიდევთ თუ ერთად. მე თვალდახუჭული ვენდობი ირაკლი ღარიბაშვილს, არ არის სწორი. მე პოლიტიკურად ვენდობი ირაკლი ღარიბაშვილს. მე ვენდობი მის შემოთავაზებას და ვენდობი იმას, რაც ყველაზე მთავარია, რომ ის არის დღეიდან ამ თავრობაზე პასუხისმგებელი. ერთი კითხვა აქვს. ლექსო ჭიკაიძემ რომ ვერ გამართოს, ვინ იქნება პასუხისმგებელი? პასუხისმგებლობა დადგება. თქვენიც არა როგორც თავრობის დობის. აი, ირაკლი ღარიბაშვილი იღებს პასუხისმგებლობას ამ თავრობაზე. ჩვენი პასუხისმგებლობის საკითხიც როდის დადგება? როდესაც ჩვენ იმაზე, რაც დღეიდან ხდება.
ყველაფერზე თვალებს დავხუჭავთ, ვერაფერს ვერ დავინახავთ და საკმაოდ თუ ძალიან გაფუჭდება, რაშიც დარწმუნებული ვარ, ესე არ მოხდება. Ай мере დაიწყებთ ამის გამართლებას. Კარგით, მაგრამ თქვენ გაგემართათ ეს ყველაფერი კარგად როგორ ჩანს თქვენივე მხარდამჭერებისთვის, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობაზე ნამდვილად არ არის ლაპარაკი, მეგონი ისინი არ იყვნენ უკმაყოფილო ჭიკაიძე. პირიქით, თქვენ მხარდამჭერებმა ვერ გაიგეს არ იყოს საკმარისი არგუმენტები ჭიკაიძეს გასარგებლოს მართვის. ამიტომ ეს ძალიან კარგია, ერთი თვალსაზრისით ყველაფერში არის დადებითი მომენტი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დადებითი ამამბის ის არის, რომ ლექსო ჭიკაიძე გაცილებით მეც მოინდომებს. Да гацилебит უფრო მეც შრომებს იმისაც რომ გაამართლოს ის ძალიან დიდი ნდობა რომელიც პირველ რიგში ირაკლიმ და შემდეგ უკვე მას პარლამენტში ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თინას დავემსჯელობებით მოვლენებს წინ ნუ გვექნება ეს აკვიატებული წარმოდგენები მაინც და მაინც არა აკვიატებული პირადად მიიღებ თეონა ბოდი ჩვენ რა კითხვებით არსებობს ჩვენ ველაპარაკებით ეხლა ხო მე ველაპარაკები საზოგადოებასთან ყველას ვისაც ეს კითხვები აქვს ნუ გვაქვს განცდა 7 ნოემბერს შემიძლია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით რომ პრაქტიკულად ყველა ვისაც საქართველოსში ფორმა აცვია ყველა იქ იყო პრაქტიკულად ყველა, იმიტომ რომ იმდენი ადამიანი იყო და იმდენი ადამიანი გვერდებდა. მინისტრი ყველაზე სასეიკად სწორედ რიგითები იქცეოდნენ, ის ვანომერებში არავინ არ გაულახავს, წევან კი გითხარით არათქო, მაგრამ მე დაუფიქრდი. ეს იმას ნიშნავს, ისევ იმას ნიშნავს, რომ იმ გაზონდობია რო თითის ფასა არა, ქალბატონ თინა, მინისტრი ალაპარაკი. არა, უმაღლეს თანამდებობის პირის გასხდელობა არ დგება იმის მერე, მინისტრი ხდები თუ არა. გასხდელობა იმაზე დგება, შენ დანაშაულები ჩაიდინე თუ არა. სამართლებრივად ასია, ეხა ჩვენ არა, ამიტომ ეხა ძალიან გთხოვთ, სიტყვების თამაშია, როცა ეს არის კონცეპტუალური პრობლემა, ეს არის კონცეპტუალური პრობლემა, რომელიც მე და თქვენ ახლა გვასხავებს. ქალბატონ თინა, ძალიან დიდი და ამიტომ ვარ ახლა აქ, რომ ეს აუხსნა, ეს არის კონცეპტუალური პრობლემა, დანაშაული თუ ჩადენილია, ის ჩადენილია და მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ დღეს მინისტრატი ინიშნებით, თუ სამსახურიდან გიშვებენ სხვა მიზეზით. თქვენ ამ დანაშაულზე უნდა აგოთ პასუხი. მაგრამ თუ დანაშაული არ აქვს ჩადენილი. როგორც პოლიტიკოსი იურისტი როდესაც. თუ დანაშაული არ აქვს ჩადენილი, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფრის საშუალება უნდა მოგეცეთ მათ შორის კარიერული ზრდის. ძალიან დიდი მადლობა. ძინას არ ეალნიყებს ნორავის თუ ჩამოუკიდებთ, მithumetas როცა არ აქვს ინფორმაცია და დაველოდოთ ამ ახალგაზრდა კაცის საქმიანობას. მე გარწმუნებს, სწორედ იმის გამო, რაც ამ დღეებში ხდება, აი ზუსტად ამის გამო, სხვა რა ყოველფერს თავი გავანებო. ის იმედი მაქვს, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მინისტრი იქნება და ვინ ამბობს, რომ ცუდია. Მე აქ იმიტომ მოვედი, მე ვიცოდი, რომ აი ფანჯიკიძაზე არ დამისვოდი კითხვებს. აი ფანჯიკიძე. ანუ თქვენ ციცით ვის აქვს ის უსტე. არა, სწორედ ამიტომ მოვედი, რომ მე მზად ვარ ამ ყოველფერზე ვილაპარაკო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ღმერთმა დამიფაროს, რომ გავექცე კითხვებს, რომ მე არ მსიამოვნებ. დინახი და შელიყო ჩვენი სტუმარი, რეკლამის შემდეგ შალვა რამიშოთან ერთად დაუბრუნდებით დაბოლო.